ჩვენი აზრით ქალაქში როგორ შეიძლება მოგვარდეს საცობის პრობლემა? საცობის პრობლემა? რა ვიცი, პირველ რიგში ავტოსადგომები უნდა დაემატოს ალბათ. ზებრაო და მოდი შე ერთ წამი რა. ემილია პრივე სათხარ გამოგივლი წავიდეთ. აუ არა რა ხა ვერა. არ შემილია, მამა ჩემი არ მიშვებს. გამომაშენი არ გიშო, ხვალ ხადაო, გავეთავის. შენ თავს ვითავ რა. აი თუ არ გიჯერე და პარკე შედიდა. ვითომ მამა ჩაი ხარა. ო გამორიცხულია დღესთან, ანუ საერთოდ ნახვა მინდა შენი მეგობარო. დიახ. აი რაღაც აღმეები გვაქვს დღესა და არა შეიძლება. თამადებია რომელიც აღარში. აუ, кай ხო, არცალია ხა мама ჩემს. არ უშობ, არა. თამადებია ძალიან. ბილეთები ავიღეთ, დღესა იქნება გამოუშვა. არ შემიძლია დღეს არა. ძალიან. ეს ვარ. პარკ მერე ვილაპარაკო. მერე ვილაპარაკო თამის შესახებ. მორჩა. აი დედა ჩემს ალაპარაკე თუ არ გჯერა. არა, საქმე უნდა ოჯახში. ვერ გამოვშვებ. მოვიყვან მალე კინოში წავაკვირე ფაში და ცოტა დავლებ და მე მომიყვან. უი, ცოტა დავლებ თოთან, რას მეუბნებ? არა. ვერ გამოვშვებ. ცოტა ხანში დარეკე, რა თქმა უნდა, ხმა არ მისმის ნორმალურად, ეხლა მეტროში ვარ და ხმა არის. აი, ხო არ მეკაიფები რა. აი და მაგ. ალო. ხო გისმენ ძმა? ალო, თამამა ჩემი ხარ. თამაზი არა, ზამიკო ვარ ამ გისმენ ხო? ის ზამიკო ვარ ამ გოგოსთან, რა არის აბა? თამაზი ბიძია კი არა, გიორგი ვარ ახლადიანი. რა არის, რა გინდა ბიჭო გოგოსთან, როგორ უყვირი? ბიჭო გიორგი ვარ ახლადიანი მეთქი, რუსთავაზე ვარ, თუ რამე გაინტერესებს. მე შემოწმო შეყვანებული ეგო, შემიძლია ვერაფერაკები და შეიძლება. ბოდიშთ, მაგრამ არ უშვებ მე. რატო? საქმეები გვაქვს სახლში. უკაცრავად, თქვენ ემილიას დეი და ხანდა ახალთან ძური ხმანავთ, რომელია ახალთან ძური? კი. ლაკი. ვიცი თამაზია გამოუშვა. და საიდან იცით რომ მე თამაზი მქვია? გითხრათ რომ თამაზი ქვია, ო? გითხრათ რომ თამაზი ქვია, ო мама ჩემს? ვიცი კი, თვითონა აქვს ნათქვამი. აა, ნათქვამი აქვს. ო, კარგი, კარგი. ეხლა არ ცალია და როგორც კი განთავისუფლება გამოუშვა, კარგი. სამსახურიდან გავეთავისუფლე მაგის გამო თამაზია ძალიან ძა. კარგი, მე დაველაპარაკები, კარგი. ჩამიშავა რა. კი. მარცვა. და ეს შეიძლება რომ მეწახვილე. სამსახურიდან გავეთავისუფლე მაგის გამო. აი, არ მინდა, დაბრაზებული ვარ. მე იქნება ბოდიშის მოკტავა, იქნება შერიგება. ვარ მინდა. აი, მადლობა, დიდი კარგად იყავით. ჩაი, დაი. აი, მოიცადე დაელაპარაკე мама, ჩასვა. დავალ ახლა. არა, მე დედა შენთან მივალე ხო და მე მოვალ, მაგრამ შემიცლია.